სწავლის მართვის სისტემები, რომელიც ძალიან პოპულარული არის ბოლო დროს, ინგლისურად ქვია Learning Management System, შემოკლებითი წერება LMS-ი, ასე შეგხვდებათ ლიტერატურაში, ინტერნეტში. გამოიყენება სხვადასხვა მიზნისთვის. მას ბევრი ფუნქცია გააჩნია ზოგადად სწავლების მართვის სისტემას. და როგორც სიტყვიდან ჩანს, სათაურიდან ჩანს თვითონ, მის მთავარი დანიშნულება არის სწავლის პროცესის მართვა. არსებობს მრავალი სისტემა ასეთი ელექტრონული, თუმცა სკოლოჯი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბოლო დროს და მზარდი მომხმარებელი ყავს განვიხილოთ სკოლოჯი. სკოლის იმდენად მრავალი ფუნქცია გააჩნია, რომ შესაძლებელი არის მისი მრავალმხრივ გამოყენება. შესაბამისად, მისი სამიზნე აუდიტორია ძალიან ფართო არის, დაწყებული მასწავლებლიდან, ასევე კერძო მასწავლებელიც მასობრივად შეიძლება ისარგებლოს სკოლოჯის თემ, ასევე ლექტორი, ტრენერი და სხვა შორის ბიზნესში შეიძლება მისი გამოყენება. ჩემი არის პირველი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მახასიათებელი დადებითი სკოლის რაც არის, ეს არის კომუნიკაციის გაუმჯობესება, როგორც მოსწავლეებთან და სტუდენტებთან, ასევე თვითონ კოლეგებს შორისაც. სკოლელი წარმოადგენს სოციალურ ქსელს, რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ აკადემიური მიზნებისთვის გაცვლილი. კიდევ ერთი ძალიან დადებითი მხარე სკოლისი არის ის, რომ ის აერთიანებს სხვადასხვა ფუნქციას, ინტეგრაციას ახდენს სხვადასხვა ფუნქციების. მაგალითად, სკოლის გამოყენების თუ კიდე შექმნით სკოლის კურს, არ დაგჭირდებათ მეილის გამოყენება სტუდენტთან საკომუნიკაციო ან კოლეგებთან. აღარ იქნება საჭირო Facebook-ი. ასევე სკოლის აქვს თავისი ვირტუალური სივრცე, სადაც შეიძლება სასწავლო მასალის ატვირთვა, ყველანაირი მასალის ატვირთვა. ძალიან კარგად ხდება კურსის ორგანიზება. თავად პროცესი გამოიყურება ესე, თავდაპირველად ლექტორი მასწავლებელი ქმნის კურსს, კურსის შექმნის დროს. მაგალითად, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ავიღოთ ჩემი კურსი, რომელიც აქ შექმნილი არის, ინფორმაციული და კომუნიკაციო ტექნოლოგიების კურსი. კურსის შექმნის დროს ენიჭება კურსს თავისი სპეციფიური კოდი. ეს კოდი ვრცელდება შემდეგ სამიზნე აუდიტორიაში, ამ შემთხვევაში კლასში ან სტუდენტების ჯგუფში, და სტუდენტი რეგისტრირდება ამ კოდით. ეს არის უკვე მთლიანი კურსი. აქ კურსში უკვე ხედავთ, რომ არის სხვადასხვა სექციები. materials-ის სექციაში განთავსებული არის ყველანაირი მასალა, რომელსაც კურსის განმავლობაში თქვენ ქმნით. და ეს მასალები დაყოფილია სხვადასხვა კატეგორიად და თითქმის ყველაფერს მოიცავს, რაც კი შეიძლება სწავლის პროცესში დაგჭირდეს, ნუ თითქმის. ეს ფოლდერების შექმნის საშუალებით შეგვიძლია თითქმის კურსი, სწავლის პროცესი დაყოთ კატეგორიებად და გავანაწილოთ ყველაფერი, მაგალითად დაყოთ კვირების მიხედვით ან გაკვეთილების მიხედვით, ან თემატურად დავალაგოთ და ამ ფოლდერებში განთავსდება ყველაფერი. თქვა, თუ კი ერთი ფოლდერი და განკუთვნილი არის ერთი კვირისთვის, იქ განთავსდება ერთი კვირის მასალა, წასაკითხი იქნება ეს თუ დაავლებები, ქვიზები და ასე შემდეგ. სკოლის ერთ-ერთი კიდევ ძალიან კარგი მახასიათებელი არის დაავლებების შექმნა. და ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება დაზოგოთ დრო და ენერგია. დაუშვათ უკავთ 50 მოსწავლემდე ერთ კლასში, ან თუ კი ჩავთ რა ასე სხვადასხვა კლასები ყავთ, ან სტუდენტები უნივერსიტეტში. ესე თქვენ ასოს დაავლებას დასაწერეთ მაგალითად ესეს. თქვენ იღებთ ძალიან ბევრ მასალას ფურცლების სახით. და სკოლიზე არ არის ეს ფურცლები არანაირად საჭირო აღარ არის, მხოლოდ ელექტრონულ ვერსიას თვითონ სტუდენტები, და აქვე სკოლიზე ხდება დაავლების გასწორება, რომელიც არის ძალიან მოსახერხებელი. და რაც თავად არის ეს შესწორებული მასალა, ესეები ინახება სკოლიზე და ის აღარასდროს აღარ იკარგება. ის რომ თუ კი სტუდენტს მოუნდება თავისი ესეს ნახოთ ან შესწორებული ცხადია, ნებისმიერ დროს მას შეუძლია ამის ნახვა. აქვე შესაძლებელი არის ქვიზების და ტესტის მომზადება და ასე შემდეგ. დისკუსიები, შესაძლებელი არის დისკუსიის შექმნა და განხილვები. და ასე მრავალი ფუნქცია აქვს. იმდენი ფუნქცია, რომ ფაქტობრივად თქვენს შემოქმედებით უნარზე არის დამოკიდებული, როგორ გამოიყენებთ მას, და შეიძლება აღმოაჩინოთ ესეთი ფუნქციები, გამოიყენოთ იმგვარად, როგორც მანამდე სხვა არავის არ ქონდა გამოყენებული. სკოლაზე არის ასევე ჟურნალი, შეიძლება უწყესის ფუნქციას ასრულებს, როცა სტუდენტი ასრულებს რაიმე დავალებას ან ქვის და ასე შემდეგ ნებისმიერ კატეგორიის დავალებას, ყველა ჩანსი აქვს. იწერება ქულები, რომელსაც თქვენ მიანიჭებთ, ჩანს აქ ქულები და ასე შემდეგ. სკოლაზე კარგი საშუალება არის იმისთვის, რომ გამოიყენოს სწავლის ეს მეთოდი, როგორც არის შებრუნებული საკლასო ოთახი. შებრუნებული საკლასო ოთახი ძირითადად გულისხმობს, რომ
მოსწავლიან სტუდენტი ლექციას ან განკვეთილს უყურებს სახლში და პრაქტიკულ საავადმყოფოებს კი აკეთებს სკოლაში მასწავლებელთან ერთად. ან თუ კი იყენებთ პროექტზე დაფუძნებულ სწავლებას, ან როცა მოსწავლეებს ან სტუდენტების ჯგუფი მუშაობს რაიმე პროექტზე, ეს არის ძალიან კარგი მეთოდი იმისთვის, რომ ეს სწავლების პროცესი იყოს ძალიან ეფექტური. ან თქვა თქვენ გაკვეთილზე აღარ ხარჯავთ დროს იმის პრეზენტაცია ჩაატაროთ რაღაც თემაზე, ამას წერტ სახლში ვიდეოს სახით, განათავსეთ სკოლაში, მოსწავლეები უყურებენ ამ ლექციას, ხოლო შეკრების დროს, გაკვეთილის დროს, ლექციის დროს ხდება დისკუსია ან განსხვავებული რაღაც პრაქტიკული აქტივობები. კიდევ ერთი ძალიან კარგი თვისება სკოლაში არის რესურსები. ეს რესურსები გულისხმობს ნებისმიერ მასალას, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ. რომელსაც თქვენ წვირთავთ სკოლაში, შეიძლება იყოს თქვენი პირადი სივრცეში შენახული თქვენი ინფორმაცია და ასევე არის საჯარო რესურსები. ამ საჯარო რესურსებში შეგვიძლია განათავსოთ ნებისმიერი ტიპის მასალა, შეიძლება იყოს ეს დავალებები, ქვიზები, რომელსაც თქვენ სკოლაში ქმნით. და თუ კი აღმოჩნდება ისე, რომ საქართველოს შემთხვევაში თუ კი აღმოჩნდება ისე, რომ ბევრი მასწავლებელი და ლექტორი გამოიყენებს სკოლაში, შეიქმნება უკვე საერთო ბაზა, რომელსაც ისარგებლებს ყველა ლექტორი და მასწავლებელი, რომელიც გამოიყენებს სკოლაში. ანუ მაგალითად, თუ კი მე შევქმნი დავალებას და განვითავსებ მას საჯარო რესურსებში, მეორე მასწავლებელს ლექტორს შეუძლია ის გამოიყენოს და ის მას დროს დაუზოგავს იმის, რომ აღარ შექმნას თავისი მასალა. თუმცა ყველანაირ ტექნოლოგიას ყველაფერს აქვს უარყოფითი მხარე და ცხადი სკოლისაც გააჩნია ასეთი. ერთ-ერთი არის, ხდება ხოლმე ისე, რომ გადაიტვირთება სერვერი და შეიძლება ხარვეზები იყოს სკოლის მოქმედებაში. თქვა გაჭედოს საიტი აღარ ჩაიტვირთს და ასე შემდეგ. თუმცა ეს ძალიან იშვიათად ხდება ხოლმე, მაგრამ მაინც აღსანიშნავი ფაქტორი არის ჩემი აზრით. ასევე მნიშვნელოვანი არის სტუდენტების კონტროლი, როცა ის წერენ, როცა ისინი წერენ ქვიზებს. ქვიზების წერის დროს ისინი მათ შეიძლება ერთდროულად აწერონ ქვიზი ან გადაიწერონ და ამის კონტროლი შესაძლებელი არის, თუმცა გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული. ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება, მაგალითად შეგვიძლია ქვიზის დრო დანიშნოთ საღამო საათებში და მიენჭოთ მხოლოდ გარკვეულ დროის ინტერვალი, როდესაც სტუდენტისთვის ხელმისაწვდომი იქნება ქვიზი, მაგალითად 9:30 საათი, 1 საათი და ამავდროულად დანიშნოთ საღამოს, ისე რომ მათ მოსწავლეებს ან სტუდენტებს ერთმანეთთან არ ქონდეთ კონტაქტი ამ დროს. ასე შეგვიძლია ქვიზის მცდელობები მიანიჭოთ რაღაც გარკვეული რაოდენობა, მაგალითად ერთ ხელს შეძლოს სტუდენტმა შესვლა მხოლოდ ქვიში და მეჯერ შესვლა აღარ შეძლოს და დრო იყოს შეზღუდული, მაგალითად ქვიზის ხანგრძლივობა, როცა ის შევაკუ ქვიში, ქვიზის სექციაში იყოს მხოლოდ 20 წუთი, მაგალითად და 9:30 საათი. ნუ არსებობს რაღაც კონტროლის საშუალებები, თუმცა გარკვეულ პრობლემთან ეს მაინც არის დაკავშირებული. ზოგადად სკოლში კარგი საშუალება არის, როგორც ხედავთ, იმით, რომ გაუმჯობესოთ კომუნიკაცია, უფრო დავაჩქაროთ სწავლის პროცესი, უფრო ეფექტური გახადოთ ის, დავზოგოთ ჩვენ დრო და ენერგია და ის რუტინული საქმე თავიდან ავიცილოთ.